მოგესალმებით ბატონებო, გაბატონებო. ძალიან სწრაფად მიმდინარეობს მოვლენები ჩვენ გარშემო, ჩვენ სახელმწიფოს გარშემო. ის პროცესები, რომელიც მიმდინარეობს, აი, ევროპასთან დაახლოების პროცესები თუ ომიანობის თუ სირთულეები, რაც მიმდინარეობს, ძალიან ძალიან სწრაფად იწყება მოვლენები. ამიტომ პროცესებსაც პრაქტიკულად ვერავინ ვერ მიყვება, რომ დღეს ნათქვამი ხვალ იცვლება სიტუაცია და ეხლა ზუსტად მოვიდა ეს პერიოდი, როცა ხელმძღვანელ რგოლს ჭირდება ესეთი სივრცე ან პიროვნებები, რომლებიც შეეშველებიან რჩევით, შეეშველებიან ცოდნით, გამოცდილებით, სადაც იქნება საუბარი იმაზე, რომ ჩვენ შეგვილია, ქართველებს შეგვილია თვითონ რაღაცის გადაწყვეტა. ამის პატარა სიმპტომატიკა გაჩნდა ბოლო დღეებში და მე ვფიქრობ, რომ ზუსტად მეცნიერთა კონგრესია იძალა, რომელიც არათუ მტრულასაა განწყობილი ვინმეს მიმართ, თუ ინდა იყოს პოზიცია თუ ოპოზიცია, არამედ პირიქით კონსტრუქციულად არის განწყობილი და ამბობს იმას, რომ ხალხო, გადავდოთ ეს დაპირისპირება, გადავდოთ ვინმეს ლანძღვა, გადავიდეთ საქმეზე. ამ საქმისთვის ჩვენ დიდი ხანია მიემზადებით, იჭედება ეს ურთიერთობა ჩვენ შორის და კი გვაქვს ჩვენი სირთულეები, დაწყებული პიროვნული სირთულეები და როცა რაღაცა ზოგჯერ რაღაც ემოცია შეიძლება ვერ ვიკავებდეთ რომელია, დამთავრებული იმით, რომ ტექნიკური სირთულეებიც, ესა ჩვენი სიმწირე ტექნიკის თუ ის დაუშვათ, თუნდაც როცა გადაცემას ვაკეთებთ, მაგალითად ძალიან რთულია, აი ეს შემაშველებელი ძალა არა ყავს, ნუ რაც ახსრები გვაქვს იმით, ან ყველაფერს ვაკეთებ და ხშირ შემთხვევაში ის კონტროლის კი, რომელსაც ვახორციელებთ ხომ ეთერის მსვლელობის, ის კონტროლის დამოკიდებულია იმაზე, რომ მონიტორის მაგივრად ვიყენებთ ტელეფონს, თქვენ მოწერილს წერილებს ვიღებთ და აქედან პასუხს სცემთ. ანუ ამ ყველაფრის გამო გვიხდება თუნდაც ტელეფონის გამოყენება მსვლელობის დროს და ეს არავითარ შემთხვევაში ჩათვალოთ თქვენს მიმართ უპასუხისმგებლობად, ან ჩვენი მხრივ რაღაცნაირად სწორად არასწორი მიდგომას უბრალოდ ეს როგორც მონიტორი და როგორც თქვენი ან მოწერილი წერილების და თქვენი მოწერილი აზრების დასაკითხად ხშირდება. ანუ დღეს არის საუბარი იმაზე, რომ მეცნიერთა კონგრესი მზად არის თანამშრომლობისთვის. ჩვენ დიდი ხანია ვამბობთ, რომ ხელი გვაქვს ესე რაღაც გამართული და გაშვერილი, რომ მეგობრობის ხელი, რომ გამოიყენეთ ეს ცოდნა, გამოიყენეთ გამოცდილება, გთვით ის, რომ გუნდი იკრება ძალიან კარგი, გთვით ის, რომ ყველა დარგის ეს თქვათ ლიდერები იკრებებიან ამ გუნდში და ეს არათუ საუბარია ჩვეულებრივი გულის მოფხანისთვის ან რაღაცა ესეთი ემოციების ამოსაღებად, არამედ სრულიად მუშა პროცესის მსვლელობას გაჩვენებთ. აქ მუშაობს ამის უკან დგას ძალიან დიდი შეხვედრები, როგორც სამეცნიერო წრეებთან, ესევე პოლიტიკურ წრეებთან, ყველანაირ წრეებთან, გამოცდილ ადამიანებთან და დღევანდელი სიტუაცია რაც არის, ზუსტად ამ გამოცდილების ისევ ხელახალი შეთავაზება გვინდა, იმიტომ რომ ჩვენ მზად ვართ. ამიტომ გთავაზობთ თანამშრომლობას და ამ ზითადი მომხსენებელი ბატონი გოჩა ცფრუშვილი ხება, რომელიც გვეტყვის, რა ტიპის თანამშრომლობას გთავაზობთ ჩვენ თავრობას თუ ამ ჩვენ ქვეყანას საერთოდ. ბატონიჩა, დიდი მადლობა მიუსამებელ მაყურებელს. Ну, პირველ რიგში მართლაც დრო მოიტანა, რომ ჩვენ მაქსიმალურად აქტიურები და მაქსიმალურად კონსტრუქციულები ვიყოთ საქმეში. ბატონ თემოს არაერთხელაც ნახსენები, რომ ჩვენ ვართ თავრობის მეგობრები, ჩვენ გვინდა, რომ ესე თქვა, კავშირი დავამყაროთ მეცნიერებასთან, პრაქტიკოსებთან, საქმისმცოდნეებთან, ექსპერტებთან, ყველა იმ ადამიანთან, რა თქმა უნდა, დარგების მიხედვით და მიმართულებების მიხედვით, ყველა იმ ადამიანებთან, ვისაც შეუძლია წვლილი შეიტანოს ჩვენი ქვეყნის ხვანინდელ კეთილდღეობაში, წვლილი შეიტანოს პოლიტიკის სწორედ წარმართვაში და იგივე ახლა რა თემებზეც მე მუშაობ, აგრარულ პოლიტიკაში თუ რეგიონულ პოლიტიკაში, არის ძალიან ბევრი ისეთი ნიუანსი, როდესაც შენ ხარ პროცესში ჩართული და ჩვენ ყველანი სხვადასხვა დროზე სხვადასხვა დონის ხელმძღვანელები ვიყავით და ვიცით, რას ნიშნავს რამდენად სერიოზული რუტინა, ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, რეჟიმი, როდესაც შენ ასრულებ ხელმძღვანელის ფუნქციას. ამის პარალელურად მე ყოველთვის ქონდა ხოლმე ამის სურვილი და ძალიან ხშირად ხვდებოდი ექსპერტების ჯგუფს, მეცნიერთა ჯგუფს და მათგან ვიღებდი ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას. აი, ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ ყველა მიმართულებით თავი
მოუხაროთ ეს ადამიანები ჩვენთან თანამშრომლობენ, ეს ადამიანები არიან მაღალი კვალიფიკაციის, სერიოზული ასე ვთქვათ გამოცდილების და ცოდნის. ჩვენ გვინდა რომ ყველა მიმართულებით დავიწყოთ ძალიან სერიოზული მუშაობა, პროგრამული მუშაობა. რა გვჭირდება ამისთვის? აი მე დღეს მინდა რომ ეს მოთხოვნები ჩამოვაყალიბო და ვიმსჯელებთ ჩვენ აქ მოვისმენთ ასე ვთქვათ აზრებს, გაქვთ საშუალება რომ გამოხატოთ ასე ვთქვათ თქვენი მოსაზრებაც მოგვაწოდოთ. რას ნიშნავს ეს ხლა? ჩვენ არც ერთ შემთხვევაში აი პირობითად ავიღოთ აგრარული პოლიტიკა. Ну, პირობითად კი არა, პირდაპირ ავიღოთ აგრარული პოლიტიკა. არსებობს სტრატეგია 21-27 წლის, არსებობს ძველი სტრატეგია 15-20 წლის, ესენი ერთმანეთთან ძალიან მჭიდრო კავშირში არიან. ჩვენ გვინდა ამ პროცესის გაგრძელება. ჩვენ არ ვიგონებთ რაღაც ახალ ველოსიპედს. ეს არის ევროპასთან დაახლოების პოლიტიკით მიღებული ძალიან ბევრი ასე ვთქვათ ვალდებულებებით ქვეყნის აღებული თუ ზოგადად მიერთებული გაეროსი და სხვების და სხვების. აქ არაფერი განსაკუთრებული თვითონ სტრატეგიულ ნაწილში, მიზნების და ამოცანების ნაწილში განსაკუთრებული გადასახედი არ არის. აქ არის ტაქტიკა შესამუშავებელი და აქ არის სამოქმედო გეგმა სწორედ ჩამოსაყალიბებელი. თუ ჩვენ ავიღებთ ახლა თვითონ ახალ სტრატეგიასაც, ხო, თქვენ იქ აღმოაჩენთ, რომ არის ინკლუზიურ განვითარებაზე საუბარი, აღმოაჩენთ, რომ არის სოფლის კონცეფციებზე და ჩვენ ევროპასთან მადა ყოვლის მოცულში მეათე თავში პირდაპირ გვიწერია, რომ სოფლის განვითარება უნდა დაექვემდებაროს, ასე ვთქვათ, კანონმდებლობითაც მიუახლოვდეს ევროპას და ამის პარალელურად იყოს კარგი ევროპული გამოცდილება გაზიარებული და ბევრი კარგი გამოცდილებაა, ბევრი საინტერესო მიდგომაა, თუმცა ჩვენ დღეს პროგრამულად მე ნამდვილად ვიცი, რომ არც ერთი ნაბიჯით აქ წინ არ ვართ. პროგრამულად ვართ აი რაღაც საფეხურზე, რომელიც დიდი ხანია უნდა გაგველო. ამიტომ ჩვენ გვჭირდება თანამშრომლობის ისეთი რეჟიმი, როცა ჩვენ გავცვლით ინფორმაციებს სამინისტროსთან ერთად, იქ იქნებიან ადამიანები, რომლებიც ასე ვთქვათ მოგვცემენ იმ სტატისტიკურ მონაცემებს, იმ ანგარიშს, რითიც დღეს სამინისტრო ასე ვთქვათ ყოველწლიურ ანგარიშს რითიც მიდის ასე ვთქვათ წინ და ჩვენ ამის პარალელურ რეჟიმში, თანამშრომლობის რეჟიმში კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა ამას და არა ისე რომ ჩვენთვის დავждდეთ და რაღაცა მიმართულება დავწეროთ, გვინდა რომ თანამშრომლობა ეს გაცილებით კონსტრუქციული იქნება, ეს გაცილებით საქმიანი იქნება და გარწმუნდით იქ არის დაახლოებით 15-20 ისეთი თემა, რომელიც დღესაა გასაკეთებელი და ჯერ სამწუხაროდ თქვათ მის გაკეთებას არ ჩქარობენ და ჩვენ გვინდა რომ აი ეს პროცესი დავაჩქაროთ და ეს ყველაფერი პროგრამულად ჩამოვაყალიბოთ. ამისთვის გვჭირდება მთავრობასთან, ხელისუფლებასთან, სამინისტროებთან მჭიდრო კონტაქტი და კავშირი და ჩვენ შემდეგი თვიდან ესეთ ნაბიჯების გადადგმას ვაპირებთ. დაახლოებით 90-100 დღე გვაშორებს აი სექტემბრის გამოცხადებულ ასე ვთქვათ პერიოდს, როდესაც ჩვენ მომზადებულები ყველა მიმართულებით, ეს მიმართულებები გაჟღერდება შემდეგ რაზე იქნება აქცენტი გაკეთებული, მომზადებულები გამოვალთ მეცნიერებათა აკადემიის წინაშე, საზოგადოების წინაშე, გავაცნობთ საზოგადოებას, რომ რა გამოწვევებია ზუსტად და ჩვენ ამ გამოწვევებს აი ესე უნდა გავუმკლავდეთ. უფრო მარტივად და გასაგებად რო ვთქვა, იცით, დღეს მე გადაცემა ჩავწერე და ეს გადაცემა იქნება შემდეგ სამშაბათ 7 საათზე. მე იქ ხაზი გაუსვი ერთ რაღაცას, რომ რა ტიპის სოფლის მეურნეობა გვინდა ჩვენ. ჩვენ გვინდა კომერციალიზაცია მთლიანად სოფლის მეურნეობის, ჩვენ გვინდა არა სოციალურად ორიენტირებული, თუ გვინდა შერეული, თუ გვინდა პრინციპებზე დაფუძნებული, ყველა რეგიონს მორგებული და ყველა სპეციფიკის ასე ვთქვათ შესწავლის შემდეგ პროგრამულად განვითარებული. ყველა საქართველოს ყველა კუთხეს თავის სპეციფიკა აქვს. ჩვენ 22 მიკროზონა გვაქვს და 59 ტიპის ნიადაგი და ქვეტიპის ნიადაგია. ეს მუზეუმია დიდი, ასე ვთქვათ. ესეთი ტერიტორია დედამიწის ზურგზე შეიძლება მეორეც არ არის, რომ მიკროზონულათაც და ნიადაგობრივათაც ესეთი საინტერესო იყოს. ამიტომ ყველაფერს ჭირდება ძალიან სპეციფიკური მიდგომა. და ჩვენ გვინდა ზუსტად რომ აი ეს მიდგომები ჩამოვაყალიბოთ და ხელისუფლებას დავანახოთ ის, რომ ეს პროცესი განვითარება 5 წლის და 10 წლის შემდეგ როგორი უნდა იყოს, არ შეიძლება იყოს ინერციის რეჟიმში, ეს უნდა იყოს მართვის რეჟიმში.
Արավիտար շենտխովաշի ացիլեպուլի ռաղաց աբազոր պրինցիպ էպսան, ռաղաց այտո խետվեպսան, վալդեպուլ էպսարը, խվելա պրիս գատվալիսցին էպիտ, խվելազ է թանամետրով է, խվելազ է ծիվիլուրի միտ գոմիտ, ողոնց մարդույս ռեժիմշի, դագեգնույս ռեժիմշի, սխանայրատ ամիս շետեքսը գասուլած արմողուտ գենելի է։ Դակ իդերթի մինդա աղգնիշնորով չույն վեսահուբրևի ձալի են բերուս այնտերեսու ադամիանս, ակ արձ ասակոբրիվի շեզգուտու արսեբովս, արձ կետազգուարի արսեբովս, արձ զետազգուարի արսեբովս, բեորի սայինտերեսու ադամիանի է, դա արջեի լբարոտքատ անչույն սամմա ադամիանմա, անչույն մար ամուդեն մեկի դեղ մեկուբարմա ծալի են դիտի թեմեպի գամոյիտանում, դա չույն գույնդարով չավշալոտ ես մի մար թուլեպակր, աչեի լբա մետի ադամիանի չայերթոս անպրոցեսի, դա մերտիսնեմի տարի են մարդլած գուլանդեպուլի պատվիոտեպի վիսաց ունդարու սակարտելոստույս ակս ծոտնա էրթի, ակս գամոստիլ է, բատա ունդարու սակարտելոստույս ռաղաց գաղակետոս ուանգարոտեղլը, դավեխմարոտ չույն սմթավրովա սամինիստրով էր, սիմտարով մե շիգնից սպեցիպիկավիցի, իկ ռա ուշլիս խելս, ռոգորի պրոցեսեմի ուշլիս խելս, ռոգորի վալդեպուլեմի ուշլիս խելս, էս պլատֆորմա մեծնի էրթա կոնգրեսիս, իկնեբա պլատֆորմա էրորնուլի, պլատֆորմա սամեցնի էրով, ռոմելից կարգի գագեպիտ ձեծ ոլիս կվեշ ռաղացա միմարդուլեպեպս գանավիթարեպս, դուց անուկ կոյվամ թավրուբա Telefonit rágac imez vakzávnit. Ubrovod kvindarú zálián beoruma nához, amitom uzéjarev, čo sme gubrev, čo bepši vazéjarev. Rádgan čveni šachvedra kolci od šabatovitáris, týdý imad loba minda útra čven z kolegevstvo imez gamo pildapiri gada cema iko kutáj sida, no mali zdevsu ke sajce, gada gadmovida dres es paraskevs, da čven sašualeba գվաղք սեղլարում, այս միշտոլովանի հրամ, ռած պատոնումա գոչամ ձանա, կետեղ պրոգանումավիթարով, դավա կոնգրետոտ, իմի տա գինդարով ձալիան բերումա գայի զիարոս, չվեն խով, դուք են տանտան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 anan բատոնի երեկլի արի սամուզդատի ենել։ Անու, չույն վախեր խեպտ էրտպանետ սիմաշիրոն, այմ սավի թավովիս, դավակ վերդետ գիտե, սպեսիալովի չույն սամի մենի սխադասխովարդ, բատոնի երեկլ է սամխարոս խավոլ, սավլովս,
Ну, я хлеб, местные ребасовые сорта тут сам гарустан кавшири, мы говорим, ну, майнц, а если к вот к этому патрону гоча, эртерти гамурчевули специалисты, я соплис мы урне обис румитац у нее яма, куда из мы уам рави адамиан из ганы, хочу дили хани эртванец арвит сноб, то есть сак меши мы говорим, коля с ган квесмисром, профессионали специалисты да, гамут стиле видес, куда сапасебели я куда пери. Ну, логорс гитхарит, сам гарусталов соплис мы урне оба, мы политика станда кавшире були да, мы удрос инженеры вар, ну, опыта экономисты, а ну, чвен реалурат, местнерта конгресси, шевзелитром, схватацхо таубит сарумадгелебма, схватацхо профессии сарумадгелебма, схватацхо гзит, эртманеттан мусулебма, шевзелитром, рагац арнахули эртоба гуаксуке, сари залиан сасиямону да, залиан карги да, ту винме диди местнери да специалистия, хвела рагац гансакутребули дамокидебулебит арис. Мы мовди варак дгесак местнеребата академиидан, дгес тамастив зивадзис 80 წლის თავის იუბილეი იყო. Ესე უამრავი ადამიანი შევხვდა მათ შორის მეცნიერებათა აკადემიის ხელმძღვანელები, რომლებიც ამბობენ, რომ რა კარგი გადაცემებია, როგორი სერიოზული ხედვა და ისინიც ამბობენ იმას, რომ ჩვენც ველოდებით თქვენ როდესაც მოხვალთ, ანუ აკადემიაში სექტემბერში, როდესაც შევთანხმდებით ალბათ, ანუ ეს არის ძალიან კარგი, რომ მეცნიერთა კონგრესმა არა მარტო პროგრამები დაწერა და არა მარტო ეს თეორიული რაღაც ნაჩრომები იყო, რამეც შეძლო, რომ აი ურთიერთობები ჩამოეყალიბებინა, სწორედ მე არ ვიცი რომელიმე ვთქვათ ისეთი შემოქმედებითი კავშირი, რომელიმე მიმართულება, ну, ვთქვათ ეს განათლების, კულტურის, ხელოვნების, მეცნიერების, როდესაც კავშირები არ ქონდეს, სადაც ვერ მოხერხდა ჩვენი კავშირები, ეს არის, ვთქვათ, პოლიტიკური პარტიები, როგორც ოპოზიციური, ასევე სახელისუფლებო. Ну, გასაგებია ახლა დღეს ძალიან ბევრმა მითხრა, რომ ერთმა პიროვნება მითხრა, რომ თქვენო ძალიან ბევრს აგებთო იმ იმითო, რომ ამ 21 პუნქტში ისეთი რამეები გიწერიათო, რომ ამას ყველა ვერ აკვებაო. მე ვთქარი, ამით კი არ ვაგებთ, ვიგებთ. ეხლა რაც შეეხება რითაც დაიწყეთ და მე გაგზელება მოყვა, ბატონო ეგლი რითაც დაიწყეთ და ბატონმა გოჩამ გააგზელა. რეალურად მდგომარეობა ისეა, რომ ყოველი დღე უფრო ძაბავს სიტუაციას ქვეყანაში. Все эти политикуры, партии, пикробен, да политикосеви, арам из гантвиртвазе, арамет радшей лебарум дайдзабус. Чвенда сам цухарут, амис хельшем цхоби хтеба араерти гаре организация. Медзалиан ганвицты имас, ром, все эти, залиан беурма, винц Америка сармуат гэнса катвилуши, асе ротулис. Да, Винс, вткват, харс учерс, ну, титкос Америки старага сам позициевс, и сини Америка стан квасиле бенчу. Медзалиям цухвар имас ром, Еврокавширшиц, эс позиция халибдеба ром, зогджер Еврокавшири, чвенда сам цухарот, харедикца. Еврокавширистуис упервелеси унда айго сакартвелоши чатареба арчевнебис, ромелиц икнеба субта патиосани цесиери. Роца ყველას ეს საერთნაირი სასტარტო მოედანი ექნება. Уагресат серьезული оппозициები ჩამოყალიბდა გუშინ და გუშინ წინ, როდესაც განხილვა შედგა ევროკავშირში. Ძალიან серьезული, მაგრამ აშკარა რომ ეთყობა მას ერთი მხარე მუშაობს საწინააღმდეგოდ მეორე მხარეს, ანუ საქართველოს საკითხი გარედანაც იძაბება, არა მარტო შიგნით. Ეს რთული სიტუაციაა ჩვენთვის. Მე ჩვენ ყველანი ერთნი ვართ იმაში, რომ დარწმუნებული ვარ, მომდენო კვირაში ჩვენ გვექნება ერთგვერდიანი წერილი ევროკავშირის მიმართ, სადაც ჩვენ დავადასტურებთ ჩვენს პოზიციას და ძალიან გვინდა, რომ ევროკავშირი კი არ შეიძულონ და ევროპა კი არ შეიძულონ საქართველოში. Რამეთ პირიქით მოხდეს ძალიან კეთილი განწყობილი დამოკიდებულება შეიქმნას. ეს ძალიან პრინციპულია ჩვენთვის, იმიტომ რომ ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ პარტიები არიან მთავარ ესპარეზზე და ევროკავშირს ურთიერთობა უწევს, ევროკავშირი ასრს ეკითხება არა მეცნიერებათა აკადემიას, არა თქვათ ქართული მსხიებს პროფესიონალებს, არა მოღვაწეებს, არამედ ლაპარაკი არის მხოლოდ პარტიებთან. საქართველო არ არის ბატონებო მარტო პარტიები და საქართველო არ არის ეს პოლიტიკოსები. საქართველო არის სწორედ ქართველი ხალხი. კი ბატონო, როცა ვსაუბრობ ჩვენ, რომ
ჩვენ ქართველი ხალხის ინტერესებს გამოვხატავთ რაღაც, მაგრამ ქართველი ხალხის ინტერესების გამოხატვა არ ნიშნავს, რომ ხარეთ ვიქცეთ. არ შეიძლება, რომ ახლა მე გუშინ ქუთაისთან წამოვედი დილის 6 საათზე და ესე იგი ну თავისთავად ბევრისეთ რამეს აწყდები გზაში, რომელსაც ვერ ნახავ, რომ ვიდრე არ მივედი ტუნელთან, მანამდე ვერ გავიგეთ, რომ ჩამოქცეული იყო და 100 კილომეტრი ტყუილა გავატარეს და ხალხი ამბობს იმაში, რომ ქვეყანაში ხელისუფლება არ არის. მე როდესაც გაიგებენ იმას, რომ ვთქვათ, აი განხილვა რომ მიდის ევროპაში რა ხდებოდა, დღეს 80% საქართველოს მოსახლეობის დადგა ხელისუფლების მხარეს. არ ვარგეს. არ ვარგა, იმიტომ რომ ეს გააკეთა სწორედ განხილვის არასწორმა პროცედურამ და განხილვის, ანუ ჩვენ ეს გვანგრევს, ეს არ არის მარტივი სიტუაცია, რთული ეს, ჩემთვისაც ძნელია დღეს მე რასაც საუბრობ, იმიტომ რომ ახლა გუშინ წინ ტელევიზიაში რომ მქონდა გამოსვლა და ალბათ მომავალში კიდე იქნება, რომ როდესაც ჩვენ ევროპის რეგიონთა ასამბლეის წევრი გავხდით, სწორედ ის ხალხი გეწინააღმდეგებოდა ამაში, ვინც დღეს გამოდის ევროპას გაიძახეს. ის ხალხი გაიძახეს დღეს ამერიკას, რომლებიც ესე იგი მაკრიტიკებდნენ მე, რომ შენ შაშინგტონია ქუთაისი, ის ხალხი გაიძახეს დღეს ამერიკა, ის ხალხი გაიძახეს დღეს ევროპას. როცა ჩვენ განათლების სისტემის რეფორმას ვაკეთებდით და ვამბობდით, რომელი წელია 94-95 წლები ამბობდით, რომ თუ ეს ასე არ გავაკეთეთ, ჩვენ ევროპასთან ვერ დავკავშირდებით და ვინც ამაში ხელს მიშლიდა, აი სწორედ ის ხალხი გველაპარაკება დღეს ჩვენ ევროპას. აი მაშინ რომ დაგვიძახეს და გითხრეს, რომ ესე იგი მოქალაქეთა კავშირში ერთხელვა ნაყოფი და რატომ მივედი, მივიტომ რომ ჩემს მოადგილე მიიწვიეს, ჩემ ეშინოდათ რომ ესულიყავი და მიიწვიეს მოადგილე, იმიტომ რომ ეს სისტემაო ევროპული სისტემა არისო და ჩვენ უნდა დავნერგოთო. მე ვთქვი დავნერგეთ კი ბატონო, მე მაგრამ რა პრობლემა, ანუ აქ ლაპარაკი არის ევროპის პოლიტიზებაზე, აქ არის ნატოს პოლიტიზებაზე. ძალიან ბევრი პიროვნება გაიძახის ევროპას და ნატოს, რომელმაც არც იცის, არც დებო, არაფერი არ იცის საერთოდ ის რაც დაკავშირებულია ვთქვათ ევროკავშირის სიკეთეებსთან, ისევე როგორც ნატო იქნება ეს თუ ამერიკა იქნება რაღაც. ჩვენ ყველაფრის სხვანაირად გააზრება გვინდა. ამიტომ ის წერილი, რომელიც ვთქვათ წავა მეცნიერთა კონგრესის სახელით, სწორედ ამ იმ განწყობის იქნება, რომ ჩვენ მეცნიერები ვართ და არ გვაინტერესებს არც ერთი პოლიტიკური მხარე. ჩვენ გვაინტერესებს ის, რომ ევროპასთან ვიყოთ კავშირში. ჩვენ გვაინტერესებს, რომ არც ერთ ქვეყანასთან დაძაბული არ ვიყოთ. ჩვენ გვაინტერესებს ის, რომ საქართველო არ იქცეს სხვა ქვეყნების ინტერესთა და დაჯახების ადგილად. ჩვენ გვაინტერესებს ის, რომ საქართველოს პოტენციალი იყოს გამოყენებული. დღეს ერთმა ჭკვიანმა კაცმა მითხრა, რომ რა დამოუკიდებლობაზე ლაპარაკობთ, 80% ნიორი შემოგვაქვს საქართველოსიო. ხატოვნად თქვა, მაგრამ ძალიან კარგად, როდესაც ჩვენ შეიძლება რიცი მოწევა სადჯერ მეტი გავიტანოთ, ვიდრე შემოგვაქვს ქვეყანაში. ხო ასეა რა, აგერ არის პროფესიონალი. დიახ, ხო, ნუ რა თქმა უნდა, მაგრამ ხო წარმოგიდგენია, ნუ ეხა რა მდგომარეობაში ვართ, ხორბალი და ყველაფერი შემოგვაქვს ჩვენ გარედან და ყველას გაუქრა აზრი, რომ აი ვთქვათ, ვიღაცას უნდა მივეკედლოთ. ვიყავი და ვრჩები იმ აზრზე, ჩვენ ფეხქვეშ არავის არ უნდა გავეგოთ. ვიყავი და ვრჩები იმაზე, რომ ჩვენ უნდა, როგორც მეცნიერთა კონგრესმა გადაწყვიტა, ქართული დოქტრინა უნდა დაიწეროს. ქართულ დოქტრინაში უნდა ჩამოყალიბდეს საქართველოს ესე იგი როგორც ითქვიან, ფუნდამენტური პრინციპები, რომლისგან გადასვლა არავის ამის უფლება არ უნდა ქონდეს. რატო არ დაიწერეს 30 წლის განმავლობაში? იმიტომ რომ ყველა თვლის, რომ მანევრირების მეტი თავისუფლება ქონდეს თავისი პოლიტიკური მიზნებისთვის. თორე რომ ქონდეს ჩვენ ეს დოქტრინა დაწერილი დღეს, ვიტყვით რომ კი ბატონო, ყველა ვიყევთ ჩათახმეული. ეს არიცვლება, ეს პოსტულატი არიცვლება, ეს არიცვლება და სადაო არაფერი არ არის. ჩვენ ახლა ვდავობთ ისეთ საკითხებზე, რომლებზეც სწორედ სადაო არ უნდა იყოს ქვეყანაში და არის ლაპარაკი ერთმანეთის ლანძღვაზე. ახლა ბიძინა ივანიშვილის მიმართ შეაბრუნეს ხალხი. მე კიდე ერთხელ ვიმეორებ, ბიძინა ივანიშვილი საჭიროა ქვეყანაში ჰაერივით და ისე არ შეიძლება ლაპარაკი, რომ ყველას მინუს ერთი, როგორც ლაპარაკობს ოპოზიცია, მაგრამ ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკაში არის დამანგრეველი. ისეთი საუბრები მიდიოდა ეს ორი დღე იქეთ, რომ ხალხი გახადეს უკვე ბიძინა ივანიშვილის მხარდამჭერი. ჩვენ ისეთი შტაბიშტილება მჩება, რომ საქართველოს პუტინიზაცია ხდება. იმის გათვალისწინებით, რომ პუტინი უპირისპირდება ვიღაცას გარეთ და რაც უფრო მეც უპირისპირდება, მით უფრო მეტ ავტორიტეტს იპოვებს ქვეყანაში. დღეს გამოვიდა ბატონი კობახიძე და თქვა, ფარატინა ქაღალდიაო ჩვენთვის ევროკავშირის გადაწყვეტილებაო, სადამდე მივედით ბატონებო? არ არის ეს მარტივი სიტუაცია, არის რთული სიტუაცია. როგორ ჩანს, საქართველოში ევროკავშირის გადასარჩენია.
ადამიანებშიც ევროკავშირი გადასარჩენია. ჩვენი განცხობაც ევროკავშირში გადასარჩენია და ამერიკის ავტორიტეტიც გადასარჩენია ამ ქვეყანაში. ყველაფრის ავტორიტეტია გადასარჩენი, იმიტომ რომ პოლიტიკოსებმა ყველაფერი ნაგავში ამოსვარეს. აი ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. რეალობა არის რთული. ბატონო ერეკლე, და ამიტომ ვამბობ, რომ ეხლა ჩვენ მართლა სერიოზული კონსულტაციები გვჭირდება ხვალზე, მაზეგ, რომ მომდევნო კვირაში უკვე რაღაც სერიოზულად ჩამოვყალიბდეთ ამ წერილთან დაკავშირებით, იმდენად, რამდენადაც მე ხელი მოვაწერე, როგორც პირველი პარლამენტის წევრმა და როგორც დამოუკიდებლობის აქტზე ხელმომწერა ევროკავშირთან დაკავშირებული ჩვენს პოზიციას, რომ გვინდა იქეთ, მაგრამ მე მაქვს გარკვეული მოსაზრებები, რომ ასე თუ გააგრძელებს ევროკავშირი საქართველოს ბოლშევიზმში დააბრუნებენ, გარწმუნებ, მე აღარ არის ლაპარაკი მარტო საბჭოთა კავშირი, იმიტომ რომ ქართველი კაცის ხასიათი არიციან, არიციან, ისინი აი ამ ევროკავშირის წარმომადგენლები. მე დავრეგე დღეს ბალტიისპირეთში, ვინც შეიტანა ეს საკითხები ბალტიისპირეთში და ეს ხალხი მეუბნება, მეუბნებიან ჩვენი კოლეგები, მე ადრეს მითხოვს და ვიმეორებ, რომ ვერ ახსენებდი რუსეთს მათთან, მე მართალი თავ სწავლობდი პეტერბურგში და რო შევიკრიბებოდით ერთად ბალტიისპირელები ან ესტონელები და მე უფრო მეგობრობდით, რო შევიკრიბებოდით ერთად, რუსეთის ხსენება იქ არ შეიძლებოდა კარგად, სულ გინება ლანძღვა იყო. ეს ხალხი დღეს ხვას ლაპარაკობს. რატომ? იმიტომ რომ ესე იგი რას გვეუბნება ჩვენ ამერიკა და ევროპა? გახდი ჩემნაირი და მიგიღებ. მე რატომ აკარგიებ სახეს? მე არ მინდა სახე რო დავკარგო, მე არ მინდა ეს რო გავაკეთო, მე ამას რო აკეთებ, არა, ძალიან რთულ მდგომარეობაში მაყენებ მე. მე ისეთი გადაწყვეტილებები ვნახე და მე ვამბობ, მაშინ უარყავით თქვენი ხელმოწერა 30 სახელმწიფოს მეთაურმა შვაბის მოხსენებაზე პროფესორის, დოქტორის, და მე გავხდები თქვენ აირი, და თუ თქვენ ისეთი სოფლიო გინდათ, როგორი შვაბმა თქვა და თქვენ მხარი დაუჭირეთ, ეს არის საქართველოს წინააღმდეგი. პრაქტიკულად ყველაფერი არის ამოდებული მიწაში. საქართველოს მოსახლეობა ხომ არ იცის? მე ვამბობ ერთ რამეს, რომ აი თუ საქართველოს ხელისუფლებას უნდა რეალურად, რომ ხალხი კურსი იყოს, უნდა ითარგმნო შვაბის მოხსენება, და თუ არა და ჩვენ უნდა გავაკეთოთ ეს, და უნდა თარგმნო შვაბის მოხსენება, წავიკითხოთ ამ მოხსენების მთავარი ნაწილები და უთხრათ ამ სახელმწიფოთა მეთაურებს ამ პუნქტებს გაემიჯნეთ, თორე როგორ ეროვნული სახელმწიფოების დრო დამთავრდა, ეროვნული სახელმწიფოების საზღვრების დრო დამთავრდა, ეროვნული ხელისუფლებების დრო დამთავრდა, კერძო საკუთრების დრო დამთავრდა. რას ვლაპარაკობთ ხალხო მაშინ? აბა, აბა, ნუ ეს არის, აი სწორად თქვა, აი ზუსტად იგივე თქვით, რაც ბატონმა ნოდარ ნათაძე მითხრა, რომ ეს არის ბოლშევიკური კაპიტალიზმიო. ხალხმა ხო არ იცის ეს? მე მაგალითად სულ არ მინდა ვიწამო, რომ აგერ პიროვნებამ გამომიგზავნა ამ რამდენიმე ხნის წინ, მე არ მჯერა ეს. მაგრამ ესე იგი ეს კაცი უკვე მეჩხუბება და მეუბნება, რომ შიშარახარ ამას ვერ ამბობ, რაღაც ისეთ რამოს ამბობს ამერიკის ერთ-ერთ შტატთან დაკავშირებით. მე ამის გამეორებაც არ მინდა, ხომ? ეს არის ლაპარაკი თქვათ შობადობაზე და ახალშობილზე და რაღაც შვიდღეში თურმე ისი გაკეთე, არ მინდა ესენი დავიჯერო, მაგრამ ვიღაცა ხო ავცელებს ამას. მე მგონია, რომ ეს რაღაც გარკვეული ჩვენი მტრული ძალების და ძალიან ბევრია ასე მოწყობილი, თქვათ ზოგი რუსეთში, ზოგი ევროპაში, ზოგი სხვაგან, არ უნდა ჩვენი ძალიან ბევრი ვინმეს არ უნდა ჩვენი ძლიერი და არა მარტო იქ, არამედ სხვაგანაც. და მე მინდა დაუბრუნდე და განსახილულად უნდა შემოვიტანო ჩვენ ზვიად გამსახურდიას ჰქონდა კავკასიასთან დაკავშირებით ძალიან სერიოზული თეორია. ჩვენ უნდა მეცნიერთა კონგრესმა ჩვენი პოზიცია ჩამოვაყალიბოთ და გავაცოცხლოთ ეს ყველაფერი სექტემბრისთვის, როცა გვექნება საუბარი. რას თქვა ბატონმა გუჩამ, ვიზიარებ, ვეთანხმები, რომ 30-40 მიმართულებით ანალიზს გავაკეთებთ ქვეყანაში არსებული მდგომარეობის, ძლიერი პროფესიონალები წარუდგენთ ხალხს და როგორც ბატონმა გუჩამ ზანა, ჩვენ გვინდა ამ მზადების პროცესში თანამშრომლობა. არ ვწერთ იმას, რაც არ არის სწორი პირიქით. დავსხდეთ ერთად, დავილაპარაკოთ, ჩვენი და თქვენი პოზიცია შევაჯეროთ, რომ სექტემბერში, როცა გამოვიტანთ ბოლოს ჩვენ ამას, ვინმე მართკას, რომ ეს ციფრები საიდან იყო, ეს საიდან გაქვთ, ეს რატომ არის ასე და ასე შემდგომ. ჩვენი პოზიცია იყო და რჩება ხალხის, ეკლესიისა და ხელისუფლების თანამშრომლობის ჰარმონიზაციას შეუძლია ქვეყნის გაყვანა სრულიად სხვა ორბიტაზე, სრულიად სხვა მასშტაბში. დაპირისპირება არის სუსტების მოგონილი.
ორი პარტია ბიოლოგიური სიძულვილით არის დაპირისპირებული ერთმანეთთან. ორთავე ამ დაპირისპირების გამო რაც არ უნდა კარგ რამეს ლაპარაკობდნენ ორთავე მტერია ქვეყნის, როდესაც დაპირისპირება ამ ხარისხში აიყვანეს. მეცნიერთა კონგრესი უნდა იყოს რგოლი, რომელიც კი არ აპირისპირებს, არამედ აერთებს. ჩვენ ბუნებით ქართველები ვართ, ევროპელები ვიტრომ, იმიტომ კი არა რომ რაღაც გვინდა იქისკენ ევროპისკენ, არამედ სულთან ეს ევროპული ღირებულებები, ეს მიდგომები და აქ დაიწა ყოველ ჯერზე ჰუმანის რო ვიძახით, აქიბაძებ ამას ბევრჯერ ვითხავს გადაცემებში და ჩვენ სხვანაირი ბუნება ვერ გვექნება, ვერ გავხდებით აზია წევი მთლიანად, აზიელები ვერ გავხდებით, ან ვერ გავხდებით მშრალი ევროპელები, ძალიან ნორდიკული რაღაც რასა ვერ გავხდებით. ჩვენ ძალა ეს ნაზავია, სასწაული ნაზავი, რომელიც გასაღებს გვაძლევს საურთიერთობოდ ყველასთან, ყველა ხალხთან თუ სახელმწიფოსთან და ამიტომ ჩვენი ბუნება ვერ იქნება სხვანაირი. ზუსტად ეს ევროპული თავისუფლება, მიდგომები მეცნიერებაში, მიდგომები პირად ცხოვრებაში, მიდგომები საერთოდ საზოგადოებრივ ცხოვრებაში უფრო ევროპული ყაიდისა გვაქვს, თუნდაც შესაძლებელი და ეს ჩვენ მიზიდულობა გვაქვს ევროპულისკენ, თუმცა იმ აზიური ელემენტები და ამიტომ ჩვენ ვართ ესეთები როგორც ვართ. თვითონ ის ამბავი რომ ევროპა თუ ამერიკა როგორც ერევა ჩვენთან, ხო, ჩვენ როგორც გვინდოდა ევროპასთან კავშირი, თუ დაახსენებ კიდე აი ეს 100 წლის წინ ამბებს, თუ ხევს ურებმა ამერიკას ხოვეს დახმარება და ყველაფერი ეს ჩვენ ვცდილობთ ყოველთვის მოკავშირეს მონახვას და ყოველ ჯერზე ერევა ევროპა თუ რუსეთი თუ ამერიკა, ნუ ყველა ერევა თავთავისას აკეთებს და ახლა აღარ წავალ შორს ერეკლეს პერიოდს არ განვიხილავ, მაგრამ აქეთ ვიტყვი, სანამ რევოლუცია მოხდებოდა, ვარდების რევოლუცია, აქ შემოვიდა ევროპა, შემოვიდა ამერიკა, რეალურად მოხდა ჩtildeo, ესე იგი, მთელი კავკასიონის საცობის გაკეთება მოხდა, აფხაზეთის ომის და სამხრეთ ოსეთის ზურვესაც ვეძახით სამაჩაბლოს ომით მოხდა პრაქტიკულად საცობის შედგა და რუსეთს მაშინ ესენგეს თუ ასე შემდეგ აქ მოეჭრა მანევრის საშუალება. აქ შემოვიდა დასავლეთი. დასავლეთი აქ მომძავრდა. მომძავრდა და დაიწყო გახსნა არასამთავრობო ორგანიზაციების გახსნა დაიწყო. იქ დაიწყო კადრების გამოჭედვა. ეს არასამთავრობო ორგანიზაციები, ეს ყველა მიცით, მაგრამ კიდეც ხელ შეახსნებ, რომ დღევანდელობასთან იყოს ბმა. აი გამოჭედილი კადრები და ეს გამოჭედვა ამ კადრების იყო სხვადასხვა ეს მიმართულების, დაწყებული ეკოლოგიიდან დამთავრებული სხვადასხვა დარგით. არც მაშინ, არც ეხლა, როცა თქვენ რაღაცა მიგაქვთ იქ პროექტი დაკავშირებული ეროვნულ რაღაც იდეოლოგიასთან, ან ეროვნულობასთან, ან რაღაცა არ ფინანსდება. სიტყვა იდეოლოგია საერთოდ ამ სიტყვის ეშინიათ. და თუ რამეს იდეა არ უდევს, არც თუ ამ იდეას არ მიუყვები, ესე არაფერი იმართება, ხომ? და ხდება რა? ის კადრები, გამოჭედილი კადრები, ის ფული შემოსული, განსაკუთრებული ისო ეკოლოგიის ფონდებით და სამედიცინო ფონდებით შემოსული, მაშინ აი შემზად და დუღილი და ამ ყველაფერმა მოახდინა ის რევოლუცია, რომელსაც ჩვენ ვეძახით ვარდების რევოლუციას. მე ეს კადრები, რომლებიც იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაციებში, მათი ძალიან დიდი ნაწილი 80-90%-ამდე დაახლოებით გადავიდა უკვე სახელმწიფო ორგანიზაციებში. ანუ სააკაშვილის დროინდელი ესე თქვათ მთელი ეს ბიუროკრატია, უმეტესობა მათ შორის ის ინსტიტუტები მაშინ დაკომპლექტდა ამ ხალხით. Ну, ჩვენ ვიცით უკვე მე შემდეგ როგორ მოხდა, ვინ როგორ გამოიყენა ამაზე აღარ ვამბობ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ წლები გავიდა. ის მეთოდიკა თავრობების შეცლის, რომელმაც როდისღაც ერთხელა ნორჯი გაამართლა, ხომ? იმ მეთოდიკამ ისევ, ანუ ეს დიდი იმპერიები, ეს დიდი ინტერესები არ ცვლიან თავის აი ეს სტრატეგიულ მომენტებს, ან თავის ტაქტიკულ მომენტებს. იმან გაამართლა ამ მომენტმა მაშინ, ეხლაც გაამართლებს და ყველა ძალა მათ შორის ნუ ფიქრობთ რომ მარტო დასავლეთი მუშაობდა, რუსეთიც მუშაობდა, იქ ფოლცვაგენის ფონდი მუშაობდა შესწავლაზე ჩვენი საზოგადოების და ყველა ბევრი ეს ფონდები ცვლილებებზე მუშაობდნენ. ბევრი ამას ცდილობდა როგორც სასიკეთოდ ამ საზოგადოებას შეეშველოს, მაგრამ ბევრი ამის თასათავისოდ იყენებდა. ამიტომ ეს მეთოდიკა დღესაც გრძელდება. დღევანდელი ყველა შეფასება, რომელიც ეხება სახელმწიფოს მოქმედების შეფასებას, ხო? ეს დაკავშირებულია უფლებათა დაცვის სფეროში, თუ სხვა სფეროებში, ზუსტად ფასდება იმ ორგანიზაციების და იმ არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ, რომელიც ამ წლების განმავლობაში ფინანსდებოდა სხვადასხვა გარე წყაროებიდან. ეს ის ხალხია, რომელიც გარკვეული პერიოდი იყო და მთავრობაში. ანუ გარკვეულ წილად თუნდაც ამ
ჩვენი მართვის გვინდა მოგწონდეს, გვინდა არ მოგწონდეს, ამის შეფასება უკვე მიკერძოებულად ხდება გარკვეული ერთი ძალის მიერ. და დღესდღეობით ჩვენ რასაც ხედავთ იმ შეფასებებს, რომელიც მოდის ევროპარლამენტი და თუ ამ ძალებიდან, ზუსტად ეყრდნობა ამ შეფასებებს, რომელიც აქ ტრიალებს, აქ ფინანსდება და ესე იგი, ვერ დაარქვევ ამას ობიექტურს, ეს უკვე გარკვეულწილად მიკერძოებულია. თავიანთი ფავორიტებია, თავიანთი აგენტურა, თავიანთი ხალხი, თავიანთი დაფინანსებული, ხშირ შემთხვევაში ეს დაფინანსება რაც მოდის ოჯახზე წდება ხოლმე და ოჯახებია მთელი, რომლებიც და არასამთავრობო კი ქვია რაღაც სახელოვანი, მაგრამ დაახლოებით ოჯახია, საახლოებო სამეგობროა. ეს ჩაკეტილი წრე არის იქ ამ 30 წლის განმავლობაში, უბრალოდ ნაკლებით 20-30 წლის განმავლობაში. არავის აღშვებენ უცხოს. ეს არის სუს ახლობლო წრე, ეს იხარშება ეს თანხები, შეფასებლები, ყველა ეს ასუერტა იგივე ხალხი. ამიტომ ბატონებო, ჩვენ როცა გჭირდება რეალური შეფასება ჩვენი მდგომარეობის, ჩვენი მართვის, ჩვენი პოზიციის, ჩვენი ოპოზიციის, ამ დროს თურმე ამ საზოგადოებებიდან არავინაა, ვინც ობიექტურ ინფორმაციას მიგვაწოდებს, რომ ყველა არის მიკეზრებული, ყველა თავის ინტერესს ახორციელებს. ამიტომ ეს ყველაფერი დღესაც გრძელდება, ეს მექანიზმი. ჩვენი მოსახლეობის 90% რომ შიერია და მწყურვალია, ეს ხალხი, ეს არასამთავრობოების, ეს ხალხი, ეს შემფასებლები, ეს ტიპები, ვინც ახორციელებენ პოლიტიკას, ესენი ყოველთვის დაფინანსებულები არიან. რაც უფრო დაიძაბება აქ სიტუაცია, ისინი უკეთესად დაფინანსდებიან. ასევე ჩამოსული სპეციალისტებიც. და კიდევ მინდა გითხრათ ის ჩვენ მეგობრებო, ჩვენ აქ ვინც ვართ და ვინც გვისმენთ, აქ მოხარშული ხალხი ვართ რა. ევროპაც გვინახავს, გაცილებით ადრე ხვაზეთ და პლუს აქ ცხოვრობთ, ყველაფერი ვიცით. ყველგან გვიმუშავია. ძალიან ბევრ თანამდებობზე ყოველ სამშავარი გქონდა და ამიტომ ვიცით აქ რა ხდება. აქ მინდა გითხრათ და დაგიკონკრეტოთ კიდე რომ ის პოლიტიკა, რომელსაც ახორციელებს ან ევროკავშირი, ან რუსეთი, ან სხვადასხვა ქვეყნები, ხო, ეს არის, ესე იგი, ჩვენთან მიმართებაში, პოსტსაბჭოურ ქვეყნებთან მიმართებაში, როგორც არ გვინდა ეს ვთქვა, რომ პოსტსაბჭოთა ვართ, ვართ პოსტსაბჭოთა სივრცე, რომელსაც ჭირდება სუბძლო თავისუფლებისკენ და უნდა გამოვიდეთ აი ამ პოსტსაბჭოური რაღაცა კლიშეებიდან და აზროვნებიდან, კოლონიალური აზროვნებიდან გამოვიდეთ. და ის ორგანოები, რომელიც არის, ეს რომელზეც არის ევროპა მინდობილი, ან ამერიკა მინდობილი, ეს არ არიან უშუალოდ ამერიკელები, ან უშუალოდ ნამდვილი ევროპელები, რომლებიც საბჭოური ფარდის იქი ცხოვრობდნენ. ხშირ შემთხვევაში ესენი არიან ხალხი პოსტსაბჭოური გარემოს, არ ვამბობ ამ 15 რესპუბლიკას, აი სხვა ქვეყნები ხო იყო საბჭოურ ბლოკში. ამათი წარმომადგენლები. ჩვენთან ესენი მოდიან საურთიერთობოდ, ესენი აშენებენ საელჩოებს, ესენი აყალიბებენ რაღაც ორგანიზაციებს და აქეთან მიაქვს ინფორმაცია. და მიდგომები ამ ხალხს, პირველი კორუფციონერები არიან ხოლმე თვითონ ესენი. ესენი აქ როცა რაღაცას აკეთებენ, შეიძლება მიმდინარეობს რაღაცა, პირველ კორუფციულ სქემებს ეს ხალხი აკეთებს. აი ეს საშუალო გონეს, ეს ყოფილი პოსტსაბჭოური ბლოკის წარმომადგენლები, რომლებიც ეხლა უცებ ევროპელები გახდნენ. ესენი ნიშნავენ ზუსტად მაღალ ხელფასებს და აქ ამბობენ, რომ აქ არის საშიში ზონა და ორმაგ სამმა ხელფასებს იღებენ და დანამატებს იღებენ უცხოურ კომპანიებში. და ამ ეს ყველაფერი აწყობს ყველას, ყველა ნებისმიერ საელჩოს, ამერიკის საელჩოს, რუსეთის საელჩოს, იმის საელჩოს, ამის საელჩოს და ხდება რა, აქ ზარალდება ჩვენი ინტერესი. იმიტომ რომ ეს საზოგადოება, ესე რთულად მართვადი რო ხდება და მითომ ახალს არაფერს დიდას არ იღებს და არ რეალური ევროპეიზაცია არ ხდება ამ ქვეყნის, არამედ ზეწოლა და არამედ რაღაცის დაზალდატანება, რომელიც ჩვენთვის მიუღებელია, არამედ სხვადასხვა ძალებიდან იმის კულტივაცია, რომ აი თქვენ გაღებინებ ძალით იცეთ რაღაცას, რომ თქვენთვის ბუნებრივი არ არის და ამ ყველაფერმა გააკეთა ისე, რომ ყველანაირი ძალების იყვნენ ამას შესაძულებლად იგივე ევროპის, იგივე ამერიკის, რუსეთზე და იმაზე გარშემო მეზობლებზე აღარ მომავ არაფერს. ამიტომ აქ არის საუბარი იმაზე, რომ ეს ბანკერი სისტემა რაღაცნაირად ჩანაცვლეს ობიექტური შეფასებებით, პირველ რიგში ის საზოგადოება, რომელიც აქ ვართ, ხო, საქართველოში, ან აქედან წასულები ემიგრანტები, ნუ ქართველი აქაური მოაცხოვრებელი ჩვენი მოქალაქეები, უნდა მიხვდეთ, რომ ჩვენ უნდა გამოფხიზდეთ, დავიწყოთ, როგორც ვთქვათ, აზროვნება, თანამშრომლობა ერთმანეთთან და აქ გავხვდეთ ღირს იმისი, რომ ეს საზოგადოებები, რომლებიც აქ მოსწავლე მუშაობენ ათწლეულები, ეს კადრები, ეს მიდგომები
იმიტომაც მიეშვა ესე და იმიტომაც ვართ განადგურულ მდგომარეობაში, რომ ესენი, ეს თქვა, ჩვენ ამ ქართულ ამ საზოგადოებას ჩვენსაც ადამიან მოქალაქეებს არ თვლიან ღირსად. იმიტომ 30 წლის განმავლობაში ჩვენ ვაძლევთ საშუალებას, რომ ესე წესონ გლეჯონ თავისი ინტერესები დაამკვიდრონ სხვადასხვა ძალებმა. აქ არ ვარ რომელიმე ან რუსებზე ან ამერიკელებზე ან მარტო. ყველას რა ვისაც არ ეზარება, ან ვისაც საშუალება აქვს, ან ვისაც ჭირდება აქ ექსპანსია უნდა რაღაცას თუნდაც ფინანსური ან პოლიტიკური. ამიტომ აქ ვაკ ერთი გადარჩენის წყარო. ეს არის ჩვენ თვითონ დავლაგდეთ. და როცა გვაგძლებენ და გავხდეთ ღირებული პიროვნებები, ღირებულ ურთიერთობას შევქმნათ, ვითანამშრომლოთ, გავძლიერდეთ, ვაჩვენოთ გარემომხმარებელს თუ დამკვირვებელს თუ შიდა დამკვირვებელს, რომ ჩვენ აქ საზოგადოება ჩამოყალიბდეთ რეალური. რო ის აწლეულები ჩაყრილი ფული ეგრეთ წოდებულ სამოქალაქო საზოგადოებაზე ჩვენ უნდა შევცვალოთ ჩვენი ნებით ჩამოყალიბებულ რეალურ საზოგადოებაზე, რეალურ სამოქალაქო საზოგადოებაზე და არა ფანატიკში გადავარდნილზე, ან გადმოვარდნილზე, გადავარდნილზე ხალხ ფინანსებში რომელიღაც ხალხ. ამიტომ ჩვენ როცა დავიწყებთ ჩვენ თვითონ აზროვნებას, ხომ ყველაფერი დავაგდება. და პატარა მაგალითს გეტყვით, რომელიც არის დაკავშირებული იმასთან, რომ დღესაც გვთავაზობენ გადასწორებას ყველა მხრიდან, ან ამ გადასწორების ეს კიდევ ტირაჟირება ხდება, ხდება სხვადასხვა ძალებიდან, რომ აი ეს გადასწორება და ასე შემდეგ. ანუ რა ხდება? ის რო ჩვენ ვამბობთ ბოლშევიზმი, ეს და ის მსოფლიო რევოლუცია, რომელიც იგივე 20-იან წლებში იყო საუბარი და ეს კომენტერმის პრინციპები, რომლებიც გავრცელებაზე იყო მსოფლიო რევოლუციის, ტროცკისტული მომენტები და ასე შემდეგ. ის დღესაც გრძელდება ის პრინციპები, ის პრინციპები მუშაობს და ხდება რა, როცა ჩვენ გვეუბნებიან, რომ უნდა გადავსწორდეთ ყველანი და ერთ წესზე ავიღოთ ან ერთ წესზე ვიმართოთ, გამოდის ის, რომ გადმოვთარგმნოთ ეს რა არის მიწიერად. ეს არის წარმოიდგინეთ, რომ მე განვაცხადო სამეზობლოში, რომ არანაირი კარები აღარ გჭირდება, რომ შენი ცოლი ჩემი ცოლია, რომ ნებისმიერი ეს ქონება ჩვენია, ანუ გადავასწოროთ ყველაფერი რა, ამოვარდეთ წყობიდან. ყველანაირი ლიდერი და ის გადავასწოროთ. ანუ ამის დაშვება თავისთავად არ შეიძლება და კიდე იმას გეტყვით, რომ დღესდღეობით თუ ბრიუსელი განკარგავს თუნდაც სასოფლო სამეურნეო სტრატეგიას მთელი ევროპისთვის, ხო? წარმოიდგინეთ, რომ საქართველოს პირობებში, როცა ამდენი ზონა ეს ისეთ გეოგრაფიული და ამდენი სიმაღლეა და ამდენი ეს განსხვავებაა შიდა, ხომ? არათუ ბრიუსელი, არამედ ვერავე რო გააერთიანო მთელი ევროპის მთელი გონი, აქ ისე ვერ წარმართავს საკითხს, რომ აქ არის რთული არე. აქ ბევრი განსხვავებაა და აქ შიდა გჭირდება რაღაცა ისეთი მექანიზმის მოფიქრება, რაზეც საუბრობს ზვანანი გოჩა. თუნდაც კუთხეების მიმართ ინდივიდუალური მიდგომა გჭირდება და ამის ყველაფრის ერთ ძლიერ ორგანიზმად შეკრა გჭირდება. თუ ეს ჩვენ შევძელით, ზვანანი გოჩა, თუ ეს გავაკეთეთ, ეს მაგალითი იქნება მარტო ჩვენთვის კი არა, მარტო ბრიუსელისთვის კი არა, მთელი კავკასიისთვის, იმპოსტსაბჭოური გარემოსთვის, სადაც ასევე დუღს ყველაფერი და ჯერ ადამიანებმა ვერ გამონახეს მიდგომები ვერ გამონახეს. ამიტომ აქ არის ბატონებო არჩევანი, ან ჩვენ თვითონ დავიწყებთ აზროვნებას და გავხდებით სასურველი ევროპისთვის, ამერიკისთვის, ნებისმიერი მეზობლისთვის სასურველი როგორც პარტნიორი, როგორც ჯანსაღი საზოგადოება, ან ვიქნებით სუსხვის რჩევის და სხვისი ინტერესის გავლენის ქვეშ. ამიტომ დრო არის, რომ ჩავებათ ჩვენ ბუნებრივ ციკლში, რომელიც 200 წელია დაკარგული გვაქვს. და ეს ბუნებრივი წესი არის, ციკლი არის სამყაროს განვითარების, დედამიწის განვითარების, ეკონომიკური კავშირების განვითარების, პოლიტიკური ქსოვილის და მრავალი კომპონენტის. და ამიტომ ჩვენზე კარგად ამ ტერიტორიაზე ვერავინ დაგეგმავს, ვერავინ განახორციელებს ის საკეთებელს, რომელიც მათ უნდა გადაგვარჩინოს და რომელიც უნდა გადაგვაძლიეროს. და იგივე ბატონ ზვიას დავესხები, რომ რომელიც უნდა მიგწეს, ესე იგი მიგწეს ჩვენი საშუალებით, უნდა მიეცეს სხვას, ესე იგი აი მაგალითი იმითი, რომ ჩვენი სულიერი მისია რაც არის, რომ განხორციელდეს ჩვენი დანიშნულება, განხორციელდეს ის, რომელსაც ყოველთვის ჩვენ ვაკეთებთ. მოქონდა ცეცხლი, განმოქონდა სამყაროდან ცოდნა, განმოქონდა და ვაძლევდი ჩვენს გარშემო ყოფებს, კაცობრიობას. ამიტომ არა ვართ ჯაკეტილი რაღაც მეებში, საზღვარში, არა ვართ რამის ლანძღველი, რომ ან ერთ სისტემას ვაგინებდეთ ან მეორეს. ყველა მხრიდან ვცდილობთ გამოვიტანოთ რაღაც რაციონალური. და ამ მიდგომით თქვენ გთავაზობთ ზუსტად ამ მიმართულებებისთვის
საინტერესო ხალხის მოძიებას. ვისაც ხელი აქვს ჩამოშვებული, ვისაც რაღაც გეშინი აქვს, ვისაც რაღაცა იმედი გაგდ გაცრუებული, არა ბატონებო, ეს არის ჩვენი შანსი ერთად ყოფნის და რაღაც ცრუებების. ამიტომ ამ საქმეში გეპატიჟებთ. დიდმადლობა. ხო არა გასწავლე საქმე ბატონებო. ორ სიტყვას ვიტყვიმეთ. დი ბატონო. ხო თუ კითხებიათ ან მე ალბათ ნუ პირველ რიგში ვიზიარებ ამ პათოს რომ ჩვენ ვერ წარმოგვედგინა როდესაც დამოუკიდებლობის ესე ვთქვათ გარიჟაზე ოცნებობდით ფიქრობდით მე პერიოდში უნივერსიტეტი დამთავრებული ასპირანტი ვიყავი და აი ესე უღრმავდებოდით ამ ჩვენს ესე ვთქვათ მომავალში რა ტიპის ეკონომიკა როგორ უნდა განვითარებული ვიყავი განვითარებულიყო ქვეყანა და უცბად მახსოვს ეს ვაშინგტონის კონსენსუსი ცნობილი რომელიც პირველ რიგში ითვალისწინებდა იმას რომ ჩვენის რაც იყო კომუნისტური სასტრაფოთ უნდა დაგვენგრია ეკონომიკური თეორია არიცნობდა ესეთ მიდგომებს რომ საბჭოთა წყობილებიდან უცბად უნდა გადასულიყავი კაპიტალებში. აქ გადაწყობის მექანიზმზე არავის არ უფიქრია. ნუ შეიძლება ჩინეთში იფიქრეს და ძალიან ბევრი რაღაც გამოიყენეს, მაგრამ ჩვენ უცბად ჩამოგვენგრა ეს უყველაფერი და დღემდე ფეხზე ვერ დავდექით და ეს პათოსი რომ ჩვენ გვინდა ეროვნული ინტერესები იყოს წინა პლანზე. ეს მდგომარეობა რაც დღეს ქვეყანაშია ძალიან გამახიზიანებელია, როდესაც ზოგი დასავლეთში გარბის, ზოგი ჩრდილოეთში გარბის, ზოგი ოკეანის იქით გარბის და იქ ეძებენ დასაყრდენს და საბოლოო ჯამში ეს დასაყრდენი, ეს არასამთავრობო მიმართულებები, ეს უყოლაფერი იმდენად გაძლიერდა, რომ დღის წესრიგს ქნიან. რა არის დასამალი ეს ყველა მიცის, რომ თქვათ, იგივე აგრარულ პოლიტიკაშიო თუ რეგიონულ პოლიტიკაშია და გარემოს დაცვით მიმართულებებში არასამთავრობო სექტორი იმდენად მოძლიერდა, რომ მათი დომინაციით ხდება გარკვეული პოზიციების ჩამოყალიბება. ჩვენ გვინდა რომ ამ შემთხვევაში აი ამ ქართულ აზრს მეცნიერულს, პატრიოტულს, პროფესიონულს, სიღრმისეულს, გამოცდილებას ყველაფერს ერთად მოუყაროთ თავი და გარკვეული ეროვნული მარცვალი შევიდეს ამ მოქმედებაში, ამ პოლიტიკაში. ერთი შეხედვით შეიძლება დღეს მოქმედ ხელისუფლებაში, შეიძლება ოპოზიციის გარკვეულ ჯგუფებში იყოს ეს პათოსი, რომ აი ჩვენ ქართული სახელმწიფო გვინდა და საქართველოსთვის ვიბრძვით, ამას უყოლაფეს აი ჩვენ გვინდა რომ ეს ფოკუსი დავაჭერინოთ და ეს იყოს ეროვნული პოლიტიკა და არა ის თქვათ რაც დღეს ხდება, ხო, ვისაუბრეთ რეგიონებზე, ვისაუბრეთ მუნიციპალიტეტების განვითარებაზე, აქ უნდა იყოს აუცილებლად ბატონ თემურმა აღხსენა, რომ აი როცა იქნება ჩარჩო შეთანხმება, რა გვინდა ჩვენ? ფედერალური ქვეყანა ვართ, უნიტარული უნდა დავრჩეთ, რეგიონალისტური უნდა ვიყოთ, როგორი მოწყობა უნდა გქონდეს, რომელ რეგიონებში ჩვენ ვერ გავექცევით მიგრაციის პროცესს. და პირდაპირ ჩვენ ახლა რეკომენდაციებსაც გვაძლევენ და პირდაპირ სტატისტიკურად ეძახიან 50 წლისთვის საქართველოში არ უნდა იყოს სადღაც 25%-ზე მეტი სოფლად მაცხოვრებელი, ხო, დღეს 47% ითვლება. ეს ამ პროცესს ვერაფერი, აი როგორ უნდა იყოს, სად რა უნდა განვითარდეს, სად რა უნდა დამაგდეს, სად უნდა შეიქმნას მიზანმიმართულად სამუშაო ადგილები, სად შეიძლება ამ პროცესს მიეცეს საშუალება, რომ თქვათ, მოხდეს მიგრაციული მართლა წარმოუდგენელია დღევანდელ მსოფლიოში, რომ მოსახლეობის ნახევარი სოფლად ცხოვრობდეს, მაგრამ სად ვასაქმებთ, როგორ ეს უყოლაფერი აუცილებლად ბრძოლობის საგანია. ჩვენ პირველ რიგში გვაღიზიანებს ის, რომ ეს არის თემა, რომელიც არ შეიძლება ინერციით იყოს მიშვებული. ამას სჭირდება დიდი შეთანხმება, ამას სჭირდება ქართული ხედვა, ქართული პოლიტიკა. ჩვენ გვინდა ქართული სახელმწიფო და არა უბრალოდ საქართველოს ტერიტორია და აქ მერე რაღაც გაურკვეველი მიმართულებებით განვითარება. მესმის, რომ ყველაზე წამგებიან პოზიციაში ვართ ახლა ჩვენ, იმიტომ რომ ვიც დარბის, ასე ვთქვათ, დასავლეთში თუ აღმოსავლეთში თუ ჩრდილოეთში და სამხრეთში მათ აქვთ გაცილებით, ასე ვთქვათ, მყარი შესაძლებლობები, პროგრამული, ფინანსური და ასე თქვა სხვა ტიპის ხარდაჭერა, მაგრამ თუ დღეს ეს საკითხი რადიკალურად არ დადგა და ქართულმა საზოგადოებამ და კარგად ახსენა ბატონმა თემურმა, რომ უფროსი თაობა, საშუალო თაობა, უმცროსი თაობა, ახალგაზრდები ყველა თაობაში უნდა მოიძებნოს ის ადამიანები, რომლებსაც აქვთ ხედვაც, გონიც, სურვილიც, პატრიოტიზმიც და
خیلی سوپل بس از دو پوزیسیا سه تونه شم موزه خود رو از ایکاری سربنی از آکاریس رقت سه بی سکه تبلی از ارتباطی توش پخیز داده بیز دروغ چون اون داشته کنن تیرون نولی سخنسی پم آم ایرون نول سخنسی پوش چی ده با سیغمی سه اولی گاز ره با صدنا متنی ره با قلا پری ایس راست چون چتی لود کی شیل با آرا پری ایدیالوری آری کس مرا می اک ایمیتون وارو اک خدم سورویلز دلو باس تا 600 لبلو باس از دالیم بیوریه در اون دل موسم لب باشی دا چون موتود است که دیروز خیلی میدم موتودم کلا این تاینترسه بود ساینترسو آدمیاس روم شم وورد تست پروتکس بگواد تو دوست تAVISی خود بی تAVISی گم بی تAVISی ایده بی آرایویتر شم تخواشی چون اوکان آرچاک چه بید آرایویتر شم تخواشی چون سادگات آرگویندا اوکان گاوی خود خویلا چونی مکم دب دامید گم هستیک نبا اگر روس پروشی انرژیتیکاشی تو زودگذاشت اقتصادیکور خود بپشی ایک نبا مومواالزه پروگرس ده ساکاتولوس اینترس ده داپوز نمولی داره سخابور میستم تو ما ویگات ساماری پیکروسو چون نکرگات چارسوشی گویندا ویگورو تان سادگات سوارت چابغا وچه بولیاره چون وظیفه آدمیان هست نمیل بیت خوالم دل زپیکرو بن. اروپول پلیتیکا شیاری سه سهی میذگم رو چون رژیون هستی پریبلم هست کیار خسنت ابرالو دکیار داور بیوار تو لعنت پریبلم ما ویکس نسوارا چون مم اول 600 لبلو به بزرگ سرت پروگرام هست مم اول 600 لبلو به بزرگ اون دایی خوست کاتری لخویلا رژیونیس گامی تری با خویلا مونیسیپالیتیس خویلا سوپلیس خویلا میکروزونیس خویلا من دایی صدش را 600 لبلو باک ایم رژیونس تا رگوری چارچو گانوی تاره با آریس مپیکره بولی سخنسی پس خوریدن زوست اتون دایی خو سه سو قلا پریگان ساز رولیدا ایسه تان مینده رولا دیرتی شهید سوالا میوره شهید سوالا تو مسهم شهید سوالا ایمیز دومینی ره با ایرتی که اقلیس میوره سی تو مسهم سی منو دایی چو ده شیگنی ترو آریس دی دی ایرون نولی شیطان خمه با تا ایس پروسسی وی تارده با ایسه خلوت امشن تخواشی گوه کنه با نورمالوری که اقنه ده ایس که اقنه رو مزد پیکرو بید ایرون نولی که اقنه دستا چه اتکمه با ساکارتولو دارا او برالو تیویتوری ძალიან კარგად განვითარდა თქვენს გამოსვლებში ის რაც ჩვენ მართლაც რომ მეცნიერთა კონგრესი უნდა მაგრამ მე მინდა ერთი რამ თქვა რომ არის თქვენ გაიზიარებთ თუ არა მაგრამ ავტორიტეტების წინააღმდეგ ბრძოლის ასეთი ეპოქა საქართველოში არ ყოფილა უბრალოდ ვინმეს რო კონდეს ცუდი აზრი ერეკლე მეფეზე ან დავით აღმაშენებელზე ან ჟიული შარტავაზე ან ზვიად გამსახურდიაზე ეს არ არის პრობლემა როდესაც ეს გარედანაა დაფინანსებული ეს არის კატასტროფა როგორ შეიძლება რომ ვთქვათ დააფინანსო პროგრამა გორში სტალინის ჩანაცვლება პირდაპირ სახელწოდება სტალინის ჩანაცვლება ანუ სტალინი არ უნდა ხსენდეს გორში და ვიღაც სხვა ხო ისევე არის ხა თქვენ როგორ ფიქრობთ ესე იგი ის ხალხი ვინც დღეს აკრიტიკებს ერეკლე მეფეს დავით აღმაშენებელს უკვე ჟიული შარტავას მიადგენენ ეს ხალხი იყო დაპირისპირებული ზვიად გამსახურდიასთან ხედავთ თქვენ ბატონებო როგორი ხალხი ააყვავეს გარედან თქვენ რომ მიცოდეთ რომ რა ფინანსები აქვთ მაგრამ თქვენ აი აგერ ბატონო ერეკლე ხა мама თქვენი იყო ნუ ერთ-ერთი რაღაც აი მართლა სამყაროშიზე დიდი ანალიზი თუ ინმეს ქონდა და ბევრი სხვა რამ აი ვერც კი წარმოვიდგენთ ახლა თქვენ ხომ მოესარით მის იმას ვერც კი წარმოვიდგენთ იმის მიასეთ დაფინანსება საქართველოსში მას რომ ქონებოდა გარდა რო არიღებდა ეს სხვა საკითხია კიდე მაგრამ საქართველოსში რასაც ეს ადამიანები ვინც ავტორიტეტებს ებრძვიან რო ფინანსდებიან ერთი ლექციის საკითხვა $2000 იღებს მე მოგიძებნით თქვენ საქართველოსში მე ვარ მზად თქვათ ნებისმიერ აი კლასიკოსებ წერალზე როგორც კითხულობენ ესენი მე არ ვლაპარაკობ მარტო სხვა ვინმეს რომ იმის ნახევარი კი არა ხუთი დღეა საკმარისი იმისთვის რომ ყოველგვარი ფულის და დაფინანსების გარეშე წავიკითხავთ ლექციას მაგრამ ვინ წაგაკითხებს იმას აძლევენ $10,000 და $20,000 თვეში და თქვენ უტრო უთხრათ რომ მე უკეთესად წავიკითხავ და არ მინდა თქვენი ფული არ წაგაკითხებენ რატომ იმიტომ რომ ის არის მათი მონა საქართველოში გაუნათლებლობას პლუს მორჩილება ეს არის უკვე ტივტივი და ეს არის დაფინანსებული ყველანაირად მოწესრიგებული თქვენ აი არ ვიცი ეხლა ყველაფერზე საუბარს ერთმანეთთან ვერ ვახერხებთ მაგრამ მე რამდენიც გავიგე რომ რა შემოდის თანხები არასამთავრობო ორგანიზაციებიდან ცალკეული ესე იგი ეს არის კატასტროფა ამას ხალხი რო გაიგებს მარტო მეტი არაფერია საჭირო ჩვენ ვითხოვთ რომ გამოაქვეყნეთ
وین رامدنی میگه آتی خودمزدیس گانلو باش کاسو تل سام تل شی رامدنی میگه ازیگی خلوتام خلوت سیپری بی داده رهت میتی ارپی گاره در رامیگه آن میومار تا اوت آمریکی شرته بولیش تا بیس گارمی تاره بیس آگنتوس ای اپیتیالورات وینز دا پیناست ای از را بیس را میگه تی استان خبی گامو آکرد متره آسی خمر شیز لبروم ازیگی داوید هاگمشنه بولیس گینه با پیناست بوده است که گناش ایرکل مپیس پید ازیگی پیناست بوده است که هیچ ویس کفش دکه باود جیولی شرط آواز کمی رو باود آسی چوت خالی آره ریگت زیگی آدمی است اوت خرس دایی چوکه راگت سعی ده آرگا که تا دک چوت خالی آره ری تا میسی گمی رو باد گپ هیچ ویس کفش وین لپاراگوب سام وین لپاراگوب سام ساماس لپاراگوب زیست پیرونه با رومل زیاد گام سخور دیت آنو تو کنت آرموگید گنیات ای رگورندا مخته ساکارتیولوشی سیقارولی ای رگور رگورندا مخته تو کات کارت زاله بیس میمارت رومل بیس آسات آدمی نبسه نبیان می آرودیسی است. خب مثل این رو با تاکادمیاشو پیکره. وو کیت خرم. روملیم پارتیا تو مسولا تو کنتر ناظری وو کیت خب ساره. روملیم است. تو کنگان رایم آنالیزیت آوگیا آره. اسیگی مثل این رو با تاکادمی آرزگاردن چه مسولی آرزادگلوبروی آرامین آرگیت خودمس. چون از آگه بولی آغموشتی تیمیترو ماتاتس به تات پیره بی. چون تام تیتون مثل این رو بیاریان آنالیز و آگه تبته گیوگ نبیترو آگ آغموشتی اسینیه. وینست ایکیت خا شوابیس مخسنه با خویل روم خته با میرو داوره که برویم بسته اوت خاریو ایکنه میبسته بیگاتو. ایکیت خت نخت راحت خویل میوگ نبرو ایکنه برگور میس ترگ منوت گامو آقفرنوت پولیون داماس. توریامیز نلی سریوزولی زالن دیدی دکومنتیا اون دای ترگموس باقل دونزی اون دای ترگموس اون دای بچیدوس کامو ویدس ویوب نبی چون پولیتیکوری پارتیا روملی زهاره میجینه با پرینسیپول پوزیسیبس ای روملی زگامو کرخ نبولیا میسی شوابیز مخصنه باشیا وین زهاره میجینه با اماس ایمیس میمارد هیچو اون دای خوز کرخاناش وین می روملی می پلیتیکوری پارتی اخس نبس ارتو شوابیس مخسنه بده ایم از اخس نبده دا پیناسه باشه اوچ بدن گردن ایمی تورم شوابیس تهوری ها اونده ایخوز تاواری تهوری ده شوابیس تهوری ایبزویس خیلی نایره ایره اونوز چون سا خیلی سوپلی بس اونه بید کاتسه بیار خار ترگ مند از دکومنده کامو ها کرکنه تره را پاسو خیبی گایت سی دوروکی شکیت خوبسه می را چویتسی کاتاستروپا ادغیس اخلاق کاغامو دیگر ترساک چیک دباد لانز گاوت مگرام رادا اوتزرد راپاسو خیبی چا اوتزرد چیک چون مگهوب نبیترم خیلی سوپلبا خیلی لپرساکه تبسی میستیشم شینار چونوس پستی تا اپوزیسیا خیلی لپرساکه تبسی میستیشم موی پوس پستی ایس وینس ایب زویس خیلی سوپلبا شینار چونه بیستیس ایس کارتولی آرایی ایس وینس ایب زویس خیلی سوپلبا شی میستیشیس کارتولی آرایی کارتولی آری سوره دیس روملی زاموز مکیار می‌بدیوار مک توازن بذم مکانیزم بذم مک توازن برنامه است تا گاویرتیان ده تام برنامه بش می‌تونیم تا کنگرشی اما سوم خداو آمیتام وار آگدا آمیتام میخاریزد آمیتام واری می‌دیانه ترم اروده ساتیک نبا اما از گاوگه بن ایا کرام دنیم ایم از تایی کت خت سهان وینس تایی دا اوت خویه چی دا ایت خورا رام درخشم ختیار تی پیرونه با شویتزاریدن چه مسول ترامت زلی اتوبوسی اوت خسرو مزد ترتمه دیا میکرو اتوبوسیت گذار رو بده ده سعی شمویده شکده رومیت نو دایت خود آباراگیده میت خرروم شویتزاری پیرویلی میوگنه برام ای تکنس پاتونو تموری ما سوچرد خارس روسیت تند کاوشی رو بیدارم میوه تیرو روسولی کانس خوب آخس رانده نیخانی ات خورب شویتزاریشی تخورب تخورب خامتی تلیه تا میوگنه برام دهسیگی کاتاستروپا روسیت کفش پرکا کفش کفش گاجه با کاتاستروپا آمریکیس پرکفش گاجه با کاتاستروپا دهسیگی اروپیس پرکفش گاجه با میوه ببرم کارتولی دکترینا آدگه اسکاتی اما تو بوشی گذاهم خویدم میترم میترم شن شویتزاریش خورم توامیت زلیه ده رایسی نمیترم مک ارگا دامینه خی اروپا او مک خالقی درز وینس آویده چونگا نمیگرانت به وینس آریان اساری کفک نسیم دیدره میترم آما داینا خس راست نیش ناوس ریالوری روسیتی راست نیش ناوس ریالوری Turkety, rastnišna uz realuri Evropa, rastnišna uz realuri Amerika, kojela peri dajina hesta, kojela mihta imas, ro sakartelioz didi momavlis kvehana, arari tu čo nam kvehanaši mojikcevit, kacurat, arabis pehkveš, argavigevit, ta arvi pikrept imazerom, vaj tu imas tan ar ševertti, ise da ikcevez kvehana, arabis tan šeerteba, kartulim, holod kartulik za kvehniz gadarčeni svak za ararsegus.
ბატონო, ისე გუჩა ხო არა, მას ხო არ ხუდამთავრობაში საუბარს. ჩემო მეგობრებო, აქ ძალიან ბევრი წერილი მოვიდა და ძალიან დიდი მადლობა ამ გულისხმიერებისთვის და მინდა ვთქვა რომ ბევრი ისეთი საკითხია, რომელიც თქვენ ახსენები იყო, ბევრი სხვა კიდევ ვისაუბრებთ, მინდა მიაქციოთ ერთ-ერთ ადამიანს აქ, რომელიც გავიცანით და ყოველ გადაცემაზე წერს, ეს არის თორმეტი თორნიკე სოხუმელი, რომ ვაკვირდები გადაცემებში, როგორ აქ ამოკრეფილი იყო მთელი ცოდნა, რაც კიტრიალებს და საქართველოსთან, გონიერებასთან დაკავშირებით, ეს არის ესე იგი ცოცხალი ენციკლოპედია ეს ადამიანი და აქ უბრალოდ ვერ ვკითხულობთ ხოლმე ამ წერილებს ესე აქტიურად და აი მიაქციეთ ყურადღება, წაიკითხეთ და იქ მთელი ციტატებია მოყვანილი, მთელი ცოდნა მოყვანილი, მთელი დაწყებული ზვიად გამსახურდიდან დაწყებული ფილოსოფოსებით დამთავრებული, მთელი აი ეს პლასტი რაც ახლა გვჭირდება. ეხლა რაც მინდა ვთქვა, რომ პირდაპირ ვთქვას მაშინ მე ვიწყო ჩემ გზნობას ვიწყებ ჩემ მეგობრებო, ეს არის ის რომ ხარ მე როცა ვიზნებოდი ყოველას ყავდა თავისი ყუმირი ესე თქვა და ყველა რაღაცა და მე ყავდა ორი ადამიანი ესეთი, ეს იყო ერთი იყო თორნიკე ერისთავი, ეს იყო სამხედრო, იყო მერე წავიდა ბერობაში, მერე დაჭირდა ბერობიდან გამოვიდა, ისევ წავიდა ბრძოლაში ეს ადამიანი და მეორე იყო გრიგოლ ხანძთელი. ფუნქციონალურად თვითონ მე ასეთ ადამიანებს უფრო უგებ, რომლებიც მსახურობენ, რომლებიც ქვეყანას ემსახურებიან, რომლებიც იბრძვიან, რომლებიც ჭირდება ლოცვაში გადადიან, რომლებიც ჭირდება ისევ ბრუნდებიან ერში. ანუ თქვენ ყველა, ვინც ხართ ერში და ბერში, ჩემო ძვირფასებო, რომლებიც ხართ მრევლში, რომლებიც ხართ ეკლესიებში, მონასტრებში, ეს არის ის პოტენციალი, რომელიც არის ჯერ დუღს და იქ აღარ და შეშეთხვევაში თქვენ გონიათ, რომ პოლიტიკა ცუდია და არ ერევით ამ ყველაფერში მესმის თავისთავად, მაგრამ თქვენ თქვენი იდეები გაქვს, აზრები გაქვს, ჩვენ ყველანი თანამშრომლობთ ძალიან კარგად ჩვენ ბერობასთან და ჩვენ უძლობასთან, ვიცოდეთ, და ჩვენ გვაქვს შეხვედრები, ჩვენ გვაქვს გარკვეული კურთხევა ზემოდან, რომელიც არის ის, რომ აი საქმე როცა იწყებოდა მეცნიერთა კონგრესი და ეს მოძრაობები, და თვითონ პატრიარქის კურთხევაცაა, როგორც ვიცოდეთ, ისე ვაკეთებთ და ამიტომ იცოდეთ, რომ ჩვენ ანტი ქართულს არაფერს ვაკეთებთ, პირიქით, ანუ ჩვენ ვამბობთ იმას, რომ ხალხო თუ რაღაცა იდეები დაგიგროვდათ, თუ რაღაცა ცოდნა დაგიგროვდათ, გამოცდილება დაგიგროვდათ, წამოდით საურთიერთობოთ, რომ აი მერები, ძლები, ხალხი მრევლი, მოდის ნელ-ნელა, მოდის მოაქ თავის ცოდნა და ის, რასაც თქვენ ვერ იტყვით, იმას ზოგჯერ ჩვენ ვამბობთ ხოლმე. ამიტომ ჩვენ რადგანაც ერში ვართ და რადგანაც რომ თავისუფალი გვაქვს, მე რაღაც ისეთ ვამბობთ. ამიტომ აქ ვცდილობთ, რომ მთელი პოტენციალი დაწყებული, რა ვიცი, სასულიერო პოტენციალიდან დამთავრებული რაღაცა არ ამიწიე, ყველა მთელი პოტენციალი გამომწრიანოთ და ამიტომ გადავედით ყველასთან თანამშრომლობაზე, მეგობრობასთან ზე, რომ მოვაწესიქოთ რაღაც რაღაცაზე ამ ქვეყანაში. და კიდე იმის თქვა მინდა, რომ ეს მეორე პიროვნება, ვინც აი ესეთ ბავშვობიდან ჩამჭა, ეს არის გრიგოლ ხანძთელი. ეს არის ადამიანი, რომელზეც აი ამბობდნენ, რომ ეს იყო უდაბნოში ქალაქთყოფელიო. ქალაქთყოფელი ნიშნავს, რომ ქალაქი, ანუ ცივილის, ცივილიზაციის შემომტანი. და ეს არის პიროვნება, რომელმაც ის ათასლოვანი დინასტია ჩვენი და ესე დალოცა და ქართული სახელმწიფო შექმნა. მთავარი თემა, რაც ამ კაცს ჰქონდა იმ ღვთაებრივ ცოდნებთან, უნარებთან ერთად, მას ჰქონდა ის, რომ მას ჰქონდა უნარი, მან შეიმეცნა მრავალი და განაგდო ჯირკვალი. ამიტომ ჩვენ ესეთი მიდგომა უნდა გქონდეს, შევიმეცნოთ მრავალი, ყველა ჩვენი მეზობლისგან, პარტნიორისგან, თანამშრომლის, თანამედროვე მსოფლიოსგან, ისტორიიდან, ყველაფრის, რა ჩვენთვის მისაღები არ არის, ის უნდა გადავდოთ გვერდზე და ჩვენთვის მისაღებით განვითარდეთ, წავიდეთ წინ, გავძლიერდეთ. აქ არ არსებობს ის, რომ ვინმე არის ცუდი ან კარგი, ან რომელიღაც ხარია ცუდი ან კარგი, არა, ჩვენ უნდა დავლაგდეთ, ჩვენ თვითონ დავლაგდეთ, გავძლიერდეთ, ჩამოყალიბდეთ ძლიერ სახელმწიფოს, რომელსაც ვერაფერი ვერ შეცლის, ვერ დაანგრევს, ვერავინ არის მომხტური და პტერი და ასე შემდეგ, და მთავარი ეს, რომ შეგვეძლოს აი ამ ჯირკვლის, რომელიც ჩვენთვის შესაბამისი არის, გაგდება. იმიტომ შეიძლება შესაბამისი იყოს სხვისთვის, მაგრამ ჩვენთვის მიუღებელი იყოს, ჩვენი გენოტიპისთვის, ჩვენი მომავლისთვის, ჩვენი რესურსებისთვის, ჩვენი პოტენციალისთვის და სულიერი მისიისთვის და ყველაფრისთვის. ამიტომ აი ეს გონების სინათლე მოგწეს ყველას, რწმენა მოგწეს, ძალა ყველაფერი გვაქვს, რესურსი გვაქვს, ადამიანები ვართ, ხელები გვაქვს და ყველაფერს ვიზიზავთ, ყველაფერს შევცვით. თავარია აი შინაგანად ვიყოთ ჩვენზე იმედი ქონდეს რა, ჩვენ თავზე ქონდეს იმედი, რომ საკაცი კარგავს საკუთარ თავში იმედს, ის კარგავს უფალში იმედს, რომ ეს სული უფრელი ნაწილაკია და ჩვენ როგორც სახელმწიფო თუ დავკარგეთ იმედი საკუთარ თავში, როგორც ქვეყანამ დავკარგეთ საკუთარ თავში, მაშინ მომსპარი ვართ, მაშინ ჩვენ ვართ უკვე სხვა ძალების ხელში და რომელიც ხლეჩენ და სათავისოდ იყენებენ ამ ყველაფერს.
ამიტომ დიდ სიძლიერეს, დიდ შრომას, დიდ გონიერებას, დიდ სულიერებას გისურვებთ და ერთად უკვე შევძლებთ რაღაცის შეცვლას. სწორედ ცალსაკი მართლა აი ესე ვიხლიჩებით, ვიხლიჩებით და უკვლებით. დიდი მადლობა ყველას. Прямо на сегодняшний. Там аргументы выходят.